გამარჯობა მეგობრებო, როგორც გითხარით, ბუკლენდისთვის შევქმენი სულ 4 პოსტერი, ერთ-ერთია ეს იმ ოთხიდან. აქ ინსპირაცია იყო წიგნის შრიალი, ასე ვთქვათ, და გოგონების კაბები გავაკეთე სწორედ წიგნის შრიალის იმიტაციით. აი ეს კაბა თითქოს გადაშლილი წიგნი იყოს აშრიალებული ჰაერში. ნუ, ჩემი კვალი, როგორც გითხარით, აქაც დავტოვე. აი, წიგნზე მივაწერე მადამ ფისო, ოღონდ ეს არ არის ძალიან თვალსაჩინო, მხოლოდ დაკვირვებული თვალი თუ შეამჩნევს. ეს უკვე გაჩვენეთ, აქ ჩემი პორტრეტი ჩავსვი და ჩემი ყელსაბამი. და ესეც ძალიან მომწონს. რაღაცა კანდინსკისა და პიკასოს ფერებში გადავწყვიტე გამეკეთებინა. ჩემი კვალი აქ, ჩემი წიგნის სახელწოდებაა, ინგლისური ვარიანტი. და ეს წიგნის მაღაზიისთვისაა კონკრეტულად. და მეორე კვალი, ეს შავი ფისო ვარ მე, ბოლოში. ესე საყვარლად წამოსკუპებული და პატარა ხელმოწერაც დავტოვე კატის ფეხუცუნაზე. ძალიან თვალსაჩინო არც ეს არ არის, მხოლოდ მახვილი თვალი შეამჩნევს. მეოთხე მგონი ისედაც იცით.